ეთერშია თაკო. დიახ, ეთერშია თაკო. პრინციპში დღის პირველი საათიდან ამ დრომდე მოყოლებული ჩვენ ერთად ვართ, ერთად ვერთობით, ერთად ვცდილობთ რომ მოვილხინოთ და რა თქმა უნდა ერთად ავიმაღლოთ განწყობა. საღამოს 6 საათამდე რაღაც თქმა უნდა გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა. აი ახლა კი იწყება რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ეს გადაცემა ყოველთვის რაღაც თქმა უნდა ჟღერს ჩვენ სტალღაზე ყოველ პარასკევს 5 საათზე და რაღაც თქმა უნდა ალბათ თავისი მსმენელი ყავს კიდეც და ყოველას კიდევ ერთხელ ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ ვისი რადიო მიმღებით. აი ახლა მომართული არის ჩვენს იღბლიან რეიტინგულ და უდარდელ ტალღაზე. დღის განმავლობაში მე პრინციპში არაერთხელ აღვნიშნე ის, რომ დღეს საკმაოდ ბევრი სტუმარი გვეყოლება, ძალიან ბევრი კარგი ახალი სიმღერა გაჟღერდება დღეს გადაცემის ფარგლებში და ასევე გვექნება ცოცხალი შესრულება. ანუ სამ ბლოკად იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაყოფილი და რიგით პირველი სტუმარი ყავს მართლაც უნიჭიერესი მომღერალი. მე ვფიქრობ რესტორანი River Holly ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის და პრინციპში შეუძლებელია რომ არ იცოდეთ ეს რესტორანი, რომელიც ორთაჭალაში მდებარეობს. ვფიქრობ რესტორანი River Holly მართლაც საუკეთესო ადგილია სადღისასწაულო ღონისძიებებისთვის, კორპორატიული საღამოებისთვის, საქმიანი შეხვედრებისთვის, სხვადასხვა წვეულებების მოსაწყობა და უბრალოდ მეგობრებთან ერთად დროის გასატარებლად. და სწორედ აი ამ რესტორანში მოღვაწეობს ეს ადამიანი, რომელიც დღეს გვესტუმრა, რომელიც სტუმრობს დღეს ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ყოველ საღამოს თავის მეგობრებთან ერთად რა თქმა უნდა სტუმრების მუსიკალურ განწყობაზე ზრუნავს. დღეს გვესტუმრა რესტორან River Holly-ის ერთ-ერთი მომღერალი ვაშა ყმაძე, რომელიც უკვე არ დაიდარდა სტუდიაში, იმყოფება უნიჭერეს მომღერალი, რომელიც სიმღერას წარმოგვიდგენს რა თქმა უნდა ჩვენს გადაცემაში, რომელიც დღევანდელი დღიდან შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას და ჩვენი მსმენელისთვის, არ დაიდარდოს მსმენელისთვის რა თქმა უნდა გაჟღერდება მაშინ, როცა მსმენელს რა თქმა უნდა იგი შეუყვარდება და აქტიურად მოითხოვს ისევ და ისევ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე. მოგესალმებით ანუ ვაჟა. დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის. ჯერ არ გვეჩქარება რესტორანში ხო სიას, რომ შეგვიძლია ვიბაასოთ დიდხანს 17 საათი და 21 წუთია. ჯერ ადრეა ხო რესტორანამდე? ადრეა. როგორ განწყობაზე ვართ? დარდიმანდულ, არ დაიდარდო, არ დაიდარდო განწყობაზე. ისეთ განწყობაზე, როგორც რადიო არ დაიდარდო შეეფერება, ანუ არ დარდო თარაფერზე, ვართ მხიარულა და რაღაც თქმა უნდა პირველი რაც მომღერალს ყველაზე მეტად უხარია, როცა სტუმრობს რადიოს, ის არის რომ იგი სიმღერის სტუმრობს ტალღას და სწორედ აი ამ ტალღის მეშვეობით მსმენელს სთავაზობს იმ ნამუშევარს, რომელზეც რაღაცა მთელი დრო არის დახარჯული, ხომ ასეა? აი მე მინდა იმ სიმღერაზე ვისაუბროთ და შემდეგ ვისაუბროთ თქვენს მეგობრებზე, როგორც კი აღნიშნეთ თქვენ რესტორან River Holly-ში მოღვაწეობთ, ასევე ვისაუბროთ ფაქტორად კვინტეტია ხო ყოველ საღამოს წარმოდგენილი და თქვენ საერთო გეგმებზე, ანუ კვინტეს გულის ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც სოლო სიმღერით გვესტუმრეთ და სიმღერა შენი ბრალია ხო მასია? როდის დაიწერა ეს სიმღერა? ვის ეკუთვნის არანჟირება? არანჟირება ეკუთვნის ზაზა ხუბუგალაშვილს. ერთ-ერთი უნიჭიერესი არანჟიროში კი არის ეს პიროვნება. და ამ სიმღერა რატომღაც როცა ჩავწერეთ, ძალიან ეს ისეთნაირად მიდიოდა ჩაწერა, რომ დრო და სულ იწეოდა და ბოლო რაღაცა შევადგინეთ, რაღაცა გავაკეთეთ, ხო და მე სიმღერა რატომღაც აღმოჩნდა თაროზე. მე რამდენი წელი გავიდა აი რაც 10 წელს უკან ჩაეწერა ეს სიმღერა. 10 წელს უკან, ვაუ. ესე იგი და რომ არა თაკო. ეს ჩვენი დამსახურებაა. ეს სიმღერა კიდევ თაროზე იქნებოდა თუ როგორ არის ეს ამბავი? ძალიან ცუდია, მე არ მეყვარს თუ მომღერლები არ აქტიურობენ. მე ვფიქრობ ამ 10 წლის განმავლობაში ზუსტად სხვათ შორის 10 წლის წინ გაიხსნა რადიო არ დაიდარდო მე გახსნის დღიდან აქ ვარ და აი მაშინ რომ მოსულიყავი და თქვენც იქ რო ყოფილიყავთ, მაგრამ არა ხო ალბათ. პრინციპში შეხვდებოდით ერთმანეთს და მე ვფიქრობ მე უკვე ამ 10 წლის განმავლობაში საკმაოდ ბევრი სიმღერები დაემატებოდა აი ამ სიმღერას, რომელიც ახლა უკვე 10 წლის შემდეგ გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე. კარგი და გასაგებია, ну, თქვათ მე რაღაც გარკვეულწილად ვიაქტიურე, მაგრამ რატომ არ იაქტიურა თავად
აი შემსრულებელმა ის რომ თქვა ეს სიმღერა რაღაც გარკვეული მსმენელისთვის შეეთავაზებინა. ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე დრო ისეთნაირად აეწყო და ცხოვრების ფერხული ესე წავიდა რომ იძულებული ვიყავი წასულიყავი მოსკოვში, კიევში, მეში იქიდან ერევანში, რა ვიცი, ათასნაირად. მაგრამ ეს ხო გულაობის ხანა. ხო, არა, გულაობა არა, გულაობას ვერ დავარქვა. აი, საქმიანი ვიზიტები, გასაგებია. ხო, და ხჭირმა ცხოვრება განაპირობეს, რომ იქ წავედი და რაღაცა და ეს სიმღერა დარჩა თაროზე ამის გამო, რომ მე ვერ მოვიცალე პირადად, რომ აი მე სიმღერა გამომიგამიშვა. იცი, ყველაზე მეტად მაინტერესებს ხოლმე, როცა სიმღერის სტუმრობენ ჩვენს თავს, ანუ ვინმეს თუ ეკუთვნის ეს სიმღერა. ანუ მასში, როცა ჩაიწერა 10 წლის წინ, თუ ყავდა ამ სიმღერას თავისი, ასე ვთქვათ, ეს ადამიანი, ვისაც ეძღვნებოდა ეს სიტყვები, ვისთვისაც იმღერეთ სტუდიაში იმ მომენტში, იმიტომ რომ ყველა სიმღერას თავისი ისტორია აქვს, ხო, თომასია. მე ირაზეთ, ანუ რაზეც გემღერება იმაზე უნდა იმღერო იმ მომენტში. ნუ რესტორანს თავისთავად არ გულისხმობ, იმიტომ რომ რესტორანი მრავალფეროვანი მუსიკალური პროგრამას უკავშირდება. ხო, ეს დავამატებ, რომ რესტორანში მაინცა და მაინც სარესტორანო სიმღერად არ მიიჩნევა ეს სიმღერა. ეს სიმღერა, ამ სიმღერას ფესობი აქვს ძალიან დიდი ხნის უკვე, აი 80-იანი წლებიდან. მოდის ეს სიმღერა. და ახან აღმოვაჩინე მე რაღაცნაირად, აი შემოსვალე რაღაცა ჟანრი და ისეთ ჟანრებზე ვარ გაზრდილი ჩვენი პლეიადა, რომ ეს როკი ყოველთვის ჭარბობს. ფაქტშორის მეც ვიყავს. ნახე, სლიანად როკში ვერ უნდა გავაკეთო ჯაზ როკში. კი ბატონო, ჯაზ როკში. ჯაზში გაკეთდა, თორემ ჩვენ თვითონ სვენალი შეაფასოს მე ამას, რომ აი ეს იმ პერიოდში ეს კარგად გავიდოდა, მაგრამ აი დროის უმარესობ კიდევ ერთხელ ამ დროის უმარესობის გამო იმის გამო რომ მე თბილისში არ ვიყავი მოხდა ამ სიმღერის თაროზე შემოდება.